პოლიციელებს მინდა მივმართო. აი იცით რა მაინტერესებს? აი ამ სისტემაში რო წახვედით, ანუ რა გინდოდათ, რაზე ოცნებობდით, რომ ვინ გახდებოდით? ადამიანი, რომელიც ქალებს, დედებს, გოგუებს დაასდევს და შეურაცხყოფას აყენებს, ასლარიანებს ეძახის, რაღაც ხელბორკილ დადებულ ადამიანებს სცემს, აფურთხებს, ანუ ამაზე ოცნებობდით? ეს გინდოდათ? რომ გამხდარიყავით ძაღლები, რომელიც მარტო საკუთარ პატრონს იცავენ და არა საკუთარ ხალხს? ანუ კი დარწმუნებული ვარ, რომ არსებობენ ესეთი ახრების თქვენ შორის, რომელიც მართლა ამიტომ გახდნენ პოლიციელები და სხვა შანსი ცხოვრებაში არ აქვთ და სხვა არაფერი შეუძლიათ. მაგრამ არ მჯერა რომ ასეთები ხართ უმრავლესობაში. ხო და აი დანარჩენებს მინდა გკითხოთ. არ გიტყდებათ რას დაგამგვანათ ამ მამაძაღლმა ივანიშვილმა? არ გიტყდებათ რომ ამ ახრების იარლიყი ჩამოგეკიდათ თქვენს? მე მაინც მგონია რომ გიტყდებათ. და ერთადერთი გზა რომ ამ ყველაფრისგან გათავისუფლდეთ არის ამ რეჟიმის წასვლა და თქვენი გათავისუფლება ამ ძღნერისგან. ასე რომ ეს გოგო ბიჭები მათ შორის თქვენი თავისუფლებისთვის იბრძვიან და როცა ისინი გაიმარჯვებენ და ადრე თუ გვიან ისინი აუცილებლად გაიმარჯვებენ. ეცადეთ მაგ მომენტისთვის და ნეხვში და ტალახში იმ დონეზე არ იყო ჩაფლული, რომ ადამიანმა შეძლოს იმის გარჩევა, რომ პირადად თქვენ ღორი ხართ თუ ადამიანი.